Imeretis agrozonis egidit, Imeretis regionshi sasatpure meurneobis klasteris ganvitarebis proektis prezentatsia gaimarta, romelits sashualoda dabal teknologiuri satpurebis shemgrovebeli logistikisa da gaqidvebis centris, aseve gadamamushavebeli satsarmobis shekvnas da ganvitarebas emsakhureba. Proektis konceptsiis mikhedvit arsebul nakvetebze Imeretis agrozona ganavitarebs qola saqiro infrastrukturas, romelits mnishvnelovania sasatpure meurneobebis operirebistvis. Proekti miznad isakhavs კლასტერის წევრებისთვის ერთი ფანჯრის პრინციპით სერვისის მიწოდებას. Ახლად დაფუძნებული ცენტრის წარსგენას იმერეთის მხარის სახელმწიფო რწმუნებული ზვიად ჩალამბერიძე, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე გიორგი ხანიშვილი და სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორი ილია თამარაშვილი ესწრებოდნენ. Ეს არის უდაოდ უპრეცედენტო პროექტი მთლიანად საქართველოსთვის და ძალიან სასიხარულოა, რომ სწორედ იმერეთში ხორციელდება. Ეს პროექტი მისცემს საშუალებას არამარტო იმ ფერმერებს და იმ ადამიანებს, რომლებიც უშუალოდ ამ პროექტის ფარგლებში იქნებიან დასაქმებული, არამედ მთლიანად ამ ზონაში ჩვენ დაახლოებით 5000-მდე ფერმერული მეურნეობა გვაქვს, სასათბურე მეურნეობა, რომლებიც შეძლებენ გააფართოვონ თავიანთი ბიზნესი, შეძლებენ გაზარდონ თავიანთ შემოსავლები და სწორედ იმ სასწავლო ცენტრის ბაზაზე ისინი მიიღებენ იმ ზონას, რომელიც მისცემთ მათ საშუალებას, რომ თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად მოიყვანონ თავიანთი მოსავალი და გაიტანონ უკვე ექსპორტზე. დღეს საფუძველი ჩაეყარა ცოდნაზე დაფუძნებულ IP-ს შექმნას და აქ არის განსაკუთრებული მიდგომა ის, რომ თვითონ ამ IP-ს მართველობაში მონაწილეობას მიიღებენ ბიზნეს სტრუქტურები, მონაწილეობას მიიღებენ სასწავლო სამეცნიერო ცენტრები, მონაწილეობას მიიღებენ უშუალოდ ფერმერები. Ეს არის IP, რომელშიც სახელმწიფო მართვა ძალიან მალე დაახლოებით სამ წელში საერთოდ მოეხსნება და უშუალოდ ბიზნესი წარმართავს თავის განვითარებას. Ეს არის აბსოლუტურად სიახლე საქართველოსთვის, ეს არის ნოვაცია და ევროპული კულტურის დანერგვა სტრუქტურების მართვაში. მებაღეობის სასწავლო და სადემონსტრაციო ცენტრის მშენებლობა 2022 წელს დაიწყება. ცენტრი ბაღდადში, საზოგადოებრივი კოლეჯი იბერიას მიმდებარე დაშენდება. სასწავლო ცენტრი და სადემონსტრაციო სათბურები 3 ჰექტრამდე მიწის ფართობზე მოეწყობა, სადაც დაინტერესებული პირები პრაქტიკულ მეცადინეობებს გაივლიან. მებაღეობის სასწავლო და სადემონსტრაციო ცენტრის მეშვეობით ადგილობრივი ფერმერები მიიღებენ ცოდნას და პრაქტიკულ ჩვევებს, რომლის უახლოესი ეფექტი საშუალო წლიური წარმოების გაორმაგება და სეზონური წარმოების გახანგრძლივება იქნება. Ჩვენ წევრებთან ერთად დავაფუძნეთ მებაღეობის სასწავლო სადემონსტრაციო ცენტრი, რომელიც მოგეხსენებათ, რომ ჩვენი პროექტის პრიორიტეტული პროექტია, პრიორიტეტული განვითარება ადგილი უკავია მას, დროს ტრენინგების და ცოდნის გარეშე შეუძლებელია ჩვენი პროექტი წარმატებული იყოს. აგროსოლუშენს ჯგუფი უკვე მრავალი წელია აქტიურად თანამშრომლობს სათბურის მწარმოებელ მსხვილ საერთაშორისო კომპანიებთან, რომლებიც მუდმივად ახდენენ თანამედროვე ცოდნის და ტექნოლოგიების დანერგვას სასათბურე წარმოებაში. აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ აგროსოლუშენს ჯგუფი, როგორც ინოვაციების და ტექნოლოგიების იმპორტიორი კომპანია, ქვეყანაში მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს იმერეთის აგროზონის განვითარებაში. აღსანიშნავია, რომ იმერეთის აგროზონამ გასულ წელს გამოაცხადა სასათბურე მეურნეობის კლასტერის განვითარების პროექტში მონაწილეობის მისაღებად საერთაშორისო წინადადებების მიღება. შედეგად 10 სხვადასხვა ქვეყნიდან 28 წინადადება მიიღო.